ნიკა მაზანაშვილი, გალტენ თაგარტის საბროკერო მიმართულების გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, უკვე გლობალურ ბირჟებს მიმოიხილავს ჩვენს ეთერში, თუ როგორი შედეგებით დასრულდა გასული კვირა ბირჟებზე და რა სველით მიმდინარე კვირაში. ყველაფერ დანარჩენზე უკვე ნიკა მაზანაშვილთან ვინაცვლებთ. ნიკა, მოგესალმებით და გისმით. მოგესალმებით, ასევე მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. მოდით ტრადიციულად, როგორც ყოველთვის, დავიწყოთ ამერიკული ბირჟების მიმოხილვით. წინა კვირა საკმაოდ ცუდი აღმოჩნდა ამერიკული ბირჟებისთვის, ინდექსები შემცირებული იყო, რაც დაკავშირებული არის სუსტ ეკონომიკურ მაჩვენებლებთან, განსაკუთრებით სუსტი დასაქმების სტატისტიკა დაიდო ამერიკაში. 152,000 ახალი ადგილი შეიქმნა აგვისტოში ამერიკაში, რაც მოსალოდნელზე უფრო დაბალი აღმოჩნდა. ამავდროულად წინა თვის სამუშაო ადგილების სტატისტიკის გადახედვა მოხდა და ესეც შემცირებული იყო, რაც ეკონომიკის კვლავ სისუსტეზე მიუთითებს. ამავდროულად იმდენადაც არ იყო შესუსტებული ეს მაჩვენებლები, რომ დაზუსტებით ინვესტორებმა თქვან, რომ საპროცენტო განაკვეთების შემცირებას ფედერალური რეზერვი ძალიან სწრაფად დაიწყებს. ჯერჯერობით მოლოდინი არის, რომ 17-18 სექტემბერს, როდესაც ფედერალური რეზერვი შეხვდება შემდეგ კვირაში, დაახლოებით 30%-ია მოლოდინი იმისი, რომ საპროცენტო განაკვეთები 0.5% შემცირდება და დაახლოებით 70%-იანი მოლოდინია, რომ 0.25% შეამცირებენ ისინი საპროცენტო განაკვეთებს. შესაბამისად, მივიღეთ შემდეგი სურათი. Dow Jones-ის ინდექსი დაახლოებით 2.9%-ით იყო შემცირებული, S&P 500-ის ინდექსი 4.25%-ით, რაც წინა წლის მარტის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ვარდნა აღმოჩნდა კვირის ჭრილში S&P 500-ისთვის, ხოლო Nasdaq-ის ინდექსი დაახლოებით 5.8%-ით იყო შემცირებული. ან ტექნოლოგიური კომპანიები ნებისთვის განსაკუთრებით მკივნეული აღმოჩნდა ეს სუსტი მაჩვენებლები. კორპორატიული სიახლეებიც გარკვეულწილად წინა კვირის განმავლობაში იყო. მაგალითად, წინა კვირის განმავლობაში საკუთარი კვარტალური შედეგები გამოაცხადა კომპანია Broadcom-მა, რომლის ტიკერიც არის ADGO. Broadcom-ი არის ამერიკაში საკმაოდ დიდი კომპიუტერული ჩიპების წარმოებელი კომპანია. რა თქმა უნდა, ეს კომპანიაც იზრდებოდა თვეების განმავლობაში ხელოვნური ინტელექტის ინფრასტრუქტურაზე მოთხოვნის ზრდის გამო, თუმცა წინა კვირაში, მიუხედავად იმისა, რომ კომპანიამ მოსალოდნელზე უკეთესი შემოსავლები გამოაცხადა, მათი შემოსავლები $13 მილიარდამდე იყო გასწრილი, მოსალოდნელზე უკეთესი მოგება, თუ ანალიტიკოსები ელოდნენ $20 და 20 ცენტ მოგებას თითო აქციაზე, მათ $24 ცენტი გამოაცხადეს, მაგრამ მაინც შემცირდა აქციები იმის ფონზე, რომ მათი პროგნოზი არც თუ ისე ძლიერი აღმოჩნდა შემოსავლებთან დაკავშირებით შემდეგ კვარტალში, რასაც ანალიტიკოსები ელოდნენ. თან დავახსენოთ ისიც, რომ ბოლო რამდენიმე კვირა კომპიუტერული ჩიპების წარმოებელი კომპანიების აქციების ფასი საკმაოდ მკვეთრად არის შემცირებული, ეს Nvidia-ს არც თუ ისეთ ძლიერ კვარტალურ შედეგებთან არის დაკავშირებული, როგორცაც ვთქვათ, ყველაზე ოპტიმისტი ინვესტორები ელოდნენ. ცალკეულ შემთხვევებში ზდებიც ვიხილეთ, მაგალითად, წინა კვირის განმავლობაში Verizon-მა გამოაცხადა, რომ ისინი შეისყიდიან Frontier Communications. Verizon-ი არის ერთ-ერთი საკმაოდ დიდი კომუნიკაციების კომპანია ამერიკაში, ხოლო Frontier Communications-ი უფრო ბოჭკოვან ინტერნეტზე კონცენტრირებული კომპანია არის. ამ შესყიდვით Verizon-ი მოახერხებს იმას, რომ ამერიკაში კიდევ უფრო გაზარდოს საკუთარი ბაზრის წილი, განსაკუთრებით ინტერნეტის მიმართულებით. რა თქმა უნდა, როგორც შემსყიდველი კომპანიის აქციების ფასი, Verizon-ის აქციების ფასი წინა კვირაში დაახლოებით 0.3%-ით შემცირდა, Frontier Communications კი დაახლოებით 24%-ით იყო გაზრდილი. რეალურად Verizon-მა გამოაცხადა, რომ ამ ტრანზაქციის დასრულება შეიძლება 1 წელიწადზე მეტიც დაჭირდეს და დაახლოებით 35%-იან პრემიუმს იხდის კომპანიის აქციების ფაში, თუ შესყიდვა წარმატებით დასრულდება. და ბოლოს აუცილებლად უნდა ვისაუბროთ Meta-ზეც. Meta-სთვისაც საინტერესო კვირა აღმოჩნდა, განსაკუთრებით ბრაზილიაში, სადაც საკმაოდ გაიზარდა მათი აპლიკაციების, Facebook-ის, Instagram-ის, ასევე მათი ახალი აპლიკაცია Threads-ის გადმოწერები. Threads-ი წინა კვირაში ბრაზილიაში ერთ-ერთი ყველაზე მესტრაფად და დიდად გადმოწერადი აპლიკაცია იყო და ეს ყველაფერი ხდება იმის ფონზე, რომ ბრაზილიამ აგრძელა ელონ მასკის X-ის გამოყენება ბრაზილიაში. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აღმოჩნდა. ბევრი ინვესტორი ბრაზილიის ამ გადაწყვეტილებას აკრიტიკებს კიდევაც, მაგალითად ბილ აკმანმა, რომელიც ამერიკაში ერთ-ერთი საკმაოდ დიდი აქტივების მმართველი კომპანიის ხელმძღვანელია, გამოაცხადა, რომ ამ გადაწყვეტილებით ნელა ბრაზილია ხდება uninvestable, ანუ შეიძლება იყოს, გახდეს ბრაზილია არამიმზიდველი ინვესტორების. თუმცა მიუხედავად
მიუხედავად იმისა, რომ მეტას მომხმარებლების რაოდენობა საკმაოდ სწრაფად იზრდებოდა წინა კვირაში, მთლიანად ბირჟების ვარდნის ფონზე მეტას აქციებიც დაახლოებით 4%-ით იყო შემცირებული. შევეხოთ ევროპასაც, ევროპისთვისაც არ აღმოჩნდა წინა კვირა წარმატებული სტოქსის ინდექსი, რომელიც ევროპის 600 ყველაზე დიდ public კომპანიას მოიცავს, წინა კვირის განმავლობაში დაახლოებით 3.5%-ით იყო შემცირებული. შემცირებული იყო ყველა სხვა ცალკეული ქვეყნის ინდექსიც, CAC 40-ით საფრანგეთში, DAX-იც გერმანიაში, FTSE-იც ბრიტანეთში. ანუ ევროპაში საკმაოდ დიდი ვარდნები ვიხილეთ. ამისი ახსნა შეიძლება, რა თქმა უნდა, იმით, რომ ამერიკაში ცუდი დასაქმების სტატისტიკა დაიდო, რაც მიუთითებს გლობალური ეკონომიკის ზრდის ტემპის შენელებაზე. ამავდროულად ევროპაშიც არ დაიდო საკმაოდ სახარბიელო სტატისტიკები. ინდუსტრიული შეკვეთები გაზრდილი იყო მცირედი, თუმცა ინდუსტრიული წარმოების სტატისტიკა დაახლოებით 2.4%-ით იყო შემცირებული აგვისტოს თვეში. ამავდროულად ევროპის ცენტრალური ბანკის წარმომადგენლებიც აკეთებენ განცხადებებს იმასთან დაკავშირებით, რომ სექტემბერში დიდი ალბათობით 3% განაკვეთების შემცირება მოხდება, თუმცა არ არიან დარწმუნებული, რომ ეს 3% განაკვეთების შემცირება იქნება ძალიან სწრაფი და მაგალითად ოქტომბერშიც მოხდება შემცირება, რაც არც თუ ისე პოზიტიური სიახლე აღმოჩნდა ინვესტორებისთვის, რომლებიც ისედაც ელოდნენ ევროპის ცენტრალური ბანკის მიერ 3% განაკვეთების შემცირებას. ცუდი კვირა იყო აზიური ინდექსებისთვისაც, განსაკუთრებით იაპონიისთვის. Nikkei-ის ინდექსი დაახლოებით 5.8%-ით იყო შემცირებული, რაც ასევე საკმაოდ დიდი ვარდნა აღმოჩნდა კვირის ჭრილში. აქაც გარკვეულწილად გლობალური ეკონომიკის შესუსტების და შესაძლო რეცესიის მოლოდინები ცუდა დაისახა ამ ინდექსში შემავალ კომპანიებზე, რადგანაც იაპონური კომპანიები ძირითადად არიან ექსპორტიორები. ამავდროულად მცირედით იაპონური იენიც გამყარდა, რაც ასევე ცუდად აისახება ამ კომპანიებზე. საინტერესო იყო ისიც, რომ ინფლაციის მაჩვენებლები და ხელფასების ზრდის მაჩვენებლები იაპონიაში მცირედით გაზრდილი არის, რაც იმაზე მიუნიშნებს, რომ იაპონიის ცენტრალური ბანკმა გარკვეულწილად მიაღწია გრძელ ვადაში 2%-იანი ინფლაციის თარგეტს და მოსალოდნელია, რომ აქ პირიქით მოხდება 3% განაკვეთების დამატებით გაზრდა. და ჩინეთზეც რა ვისაუბროთ, ჩინეთისთვისაც საკმაოდ რთული კვირა აღმოჩნდა. CSI ინდექსიც, შანხაის ინდექსიც შემცირებული იყო დაახლოებით 3.7%-ით. აქ ინდუსტრიული წარმოების სტატისტიკა შემცირებული იყო და განსაკუთრებით მკვეთრად აისახება ამ ბირჟებზე უძრავი ქონების სექტორში მიმდინარე კრიზისი. წინა კვირაშიც დაიდო დამატებითი სტატისტიკა, რომ აგვისტოს თვეში უძრავი ქონების სექტორში გაყიდვები, ახალი სახლების გაყიდვები 30%-ით იყო თითქმის შემცირებული, რაც წინა თვის ივლისის მაჩვენებელთან შედარებით ასწრაფებული ვარდნა არის. იგივე მაჩვენებელი წინა თვეში დაახლოებით 20% იყო და ეს ინვესტორებს მიანიშნებს იმაზე, რომ უძრავი ქონების სექტორში კრიზისი ჩინეთში ჯერ კიდევ არ არის დამარცხებული, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთის მთავრობა საკმაოდ აქტიურად ცდილობს ამ სექტორის ხელშეწყობას. და ბოლოს მოდით უკვე მიმდინარე კვირაც განვიხილოთ. მიმდინარე კვირაში ინვესტორებისთვის ალბათ ყველაზე საინტერესო აღმოჩნდება ოთხშაბათს ინფლაციის მაჩვენებელი. ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მაჩვენებელი იქნება 18 სექტემბრამდე, როდესაც ფედერალური რეზერვი მიიღებს უკვე 3% განაკვეთების შემცირებაზე გადაწყვეტილებას და ძალიან აქტიურად დააკვირდებიან ინფლაციის მაჩვენებელს. ამავდროულად მიმდინარე კვირაში გარკვეული საინტერესო კომპანიების კვარტალური შედეგებიც იქნება, მათ შორის დღეს საკუთარ კვარტალურ შედეგებს GameStop-ი გამოაცხადებს, ხოლო ხუთშაბათს ექნება საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაცია კომპანია Adobe-ს, რომელიც ისეთი პროდუქტის შექმნელი არის, როგორიც მაგალითად Photoshop-ი, და რომლის კვარტალური შედეგებიც წინა კვარტალში საკმაოდ კარგი აღმოჩნდა იმის ფონზე, რომ მათი ხელოვნური ინტელექტი ეხმარება მათ შემოსავლებს ბიზნესში, რადგანაც მომხმარებლები საკმაოდ დიდი რაოდენობით იწერენ მათ პროდუქტებს ზუსტად აი ამ ჩაშენებული ხელოვნური ინტელექტის თულების გამო. ნიკა, მადლობა ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის და მიმოხილვისთვის. ნიკა მაზანაშვილი, გალტენ თაგარტის საბროკერო მიმართულების გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გლობალური ბირჟების შედეგებზე ჩამოყენა საქმის კურსში.